Ათუმის საკრებულოს გადაწყვეტილებით სუვენირებით მოვაჭრები ფართობებს აუქციონის წესით შეიძენენ. თვითმართველი ორგანო დაინტერესებულ პირებს კიდევ ერთ პირობას უყენებს. ნივთების რეალიზება მხოლოდ მერის მიერ შეწყვეტილი ერთი დიზაინის ობიექტებში იქნება შესაძლებელი. როგორ ხვდებიან სიახლეებს მოვაჭრეები, დეტალები თამარ კიკნაძის სიუჟეტში. Რამდენიმე თვეც და სუვენირებით მოვაჭრეების რიცხვი მოახლოებული ზაფხულის სეზონისთვის მნიშვნელოვნად შემცირდება. საკრებულოს გუშინ მიღებული გადაწყვეტილებით ვაჭრობისთვის ნებადართული ადგილების რაოდენობა გაიზარდა, თუმცა განისაზღვრა ქალაქის მასშტაბით განსათავსებელი ჯიხურების რაოდენობაც. მივიღეთ გადაწყვეტილება, რადგან ცოტა იყო, ცოტა ერთი 8 ადგილი მას დაგვემატებინა, ახლა არის 27 ადგილი გამოყოფილი. ახლა რო გითხრათ, რომ ქალაქისთვის ეს საკმარისია არ არის, მაგრამ ჩვენ მიგვაჩნია, რომ მეტის დამატება არ შეიძლება. არის კიდევ ერთი სიახლე, ის რაზეც წლების განმავლობაში მხოლოდ საუბრობდნენ, წელს ოფიციალურად განხორციელდება. მოვაჭრეები ჯიხურებს აუქციონის წესით შეიძენენ და სუვენირების რეალიზებას მერის მიერ შესყიდული ერთი დიზაინის ობიექტებში შეძლებენ. თორთვეში დაიწყება ეს პროცესი, მაგრამ ჩვენ უნდა გავათავისუფლოთ ეს მთლიანი ტერიტორია. ჩვენ ახლა წერილებს, საინფორმაციო წერილებს ვამზადებთ მოქალაქეებს მიმართ, რომ ასეთი მდგომარეობა. სიახლე სუვენირებით მოვაჭრეებს არ მოსწონთ. ამბობენ, რომ აუქციონის გზით საიჯარო თანხა კოლოსალური იქნება და შიშობენ, რომ საქმიანობის გაგრძელებას ვეღარ შეძლებენ. ბევრი პირი იქნება დაინტერესებული ამაზე, რომ ვისაც ფულია. უბრალო დარჩება სახლი ისევე. გარეთ მიდორში. კი, უკვე შეშია. თორ პირდაპირ იყო შეწყიდვა. კი. ჯობია. ასე უკეთესია. ფიქსირებული გადასახადი რომ იყოს. ო. თემაინც გიგეცოდინება, რომ ამდენი გეკნება გადასახადი. საბაზრო ეკონომიკამ ცოტა სხვანაირი მიდგომა იცის. ეს სოციალისტური წყობის მიდგომაა, მოქალაქეები იქიდან მოყოლებული. ინერციის სახით მოდის ეს, რომ ასეა, ასეა. სხვა შენიშვნა აქვთ თავისუფალ დემოკრატებს. კობაჩხეიძე ამბობს, რომ ვერ მიიღო პასუხი, რა პოლიტიკას გაატარებს მერია იმ მოვაჭრეების მიმართ, რომლებიც მცირე დახლებზე ჯიხურების გვერდით ვაჭრობენ. დაუშვათ გასაბერი ბუშტებით ან სხვა ტიპის პროდუქტით ვაჭრობს ადამიანი, მაშინ ზედამხედველობის სამსახური რა ტიპის ღონისძიებებს განახორციელებს, რა პოლიტიკას ატარებს ამ შემთხვევაში მერი. ვაფრთხილებთ, ვცდილობთ, რომ როგორმე შევაგნებინოთ, ეს ჯარიმებით იქნება თუ სხვა საშუალებებით, რომ როგორმე შევზღუდოთ. სხდომაზე კობაჩხეიძეს კიდევ ერთი კითხვა დარჩა პასუხ გაუცემელი. გაზზე მოდუღებული სიმინდი იქნება მიუღებელი, იმიტომ რომ ის არღვევს უსაფრთხოების ნორმებს, თუმცა იქვე აღნიშნავენ, რომ თუ კი შენობაში ან რაღაც კერძო იჯარით აღებულ ფარჩში მოხდება სიმინდის ხარშვა, იგივე გაზის გამოყენებით, მაშინ ის არ დაარღვევს. ამავე დროს პუშკინის ქუჩაზე შეგიძლიათ ნახოთ, როგორ იყიდება გაზის ბალონი ღია ცის ქვეშ. გაზის ბალონებზე აგრძელვა არის უსაფრთხოების თვალსაზრისიდან გამომდინარე და ელექტრო იმით დენით ვინც ისარგებლებს და ქარხნული წესით დამზადებული არის, შეზღუდვა არ არსებობს. სუვენირებით მოვაჭრეებისთვის ჯიხურების ესკიზზე ქალაქის არქიტექტურის სამსახური მუშაობს. იგი ქართულ მოტივებზე უნდა იყოს შექმნილი.